ამგვარ წელს განახებთ როგორ დავარეზდოთ Huawei Y620-ის მახსოვრება. როგორც ჩანს, გასხედავთ 620 დირე U30. ჩავსოთ ბატარეა. წვებით ზემოთ კნოპას, ხმისაწერის კნოპას დავაწვევით. და ჩამთვლი რილაქს მელოდებით, სანამ არ გამოიტანს ეკრანზე რაღაცა. როკოვერზე რო გავჩერდებით, ავერჩოთ ზემოთ მიმართულებით, დავარდთ როკოვერზე გავჩერდებით, ქვემოთ მიმართულებას დავარდთ. ამ შემთხვევაში ვაწყობთ უკვე ამ რილაქს. ამ მენიუში უკვე ირჩევთ ჩვენ ანალოგ. ვაწყობთ მენიუს რილაქს. Ne, რა თქმა უნდა, ისე. Yes. Relax. Და menu-ს relax. Მელოდებით. Все, ამ შემთხვევაში უკვე შევრებით system now. Menu-ს relax. Телефоны ჩაერთვება ისეთ პარამეტრებზე, როგორც ქართული. მადლობთ, რომ უყურეთ ამ ვიდეოს.